გუშინ 6 წის ნახევარზე უცბად წამოვიდა ღრუბელი, ძალიან საფად განვითარდა, მოვიდა ნახევარი საათი გრძელდებოდა სეტყვა, ესეთი სეტყვა აქ ჩემზე უფრო სხალხი არის, არ ახსოვს ისეთი საშინელი სეტყვა, 100%-ით განადგურა. აქენ ახო უყურეთ რომ ზედა რაფერ მტევან აღარაბია. ეს ირია დაჟეჟილი და დაზიანებული სამერიცოდაც ნაკლებს მოსავალს მიზებს უყურეს. და შეიძლება დაისხლას. ესეთ საფთუღას უყურებელი. საერთოდ მტევანს აღარ დაიბანს, არაფერ არ იქნება. წლევანდელი შემოსავალი საერთოდ ნულია. მარტო წარეშრომა და ხარჯი. წინა წლების უიყო გვალვა და გვალვითან ვარ დაზარალებული. წეს კიდე ეგეთ ამინდი იყო, აი ხომ მოიყონეთ და უკვე 4 ჯერ შეწამლივი მენახი. არაფერი აღარ არის. ეხილი ხორმლის ნათესები, საშემოდგომო ნათესები, საგაზაფხულო, სიმინდი, რა ვიცი, ზესუმზირა, რა, ეს ყველაფერი. აქ ამ ზონაში რაც მოხდა, 100%-ით განადგურებულია. მომავალი არაფერი აღარ აქვს, თუ გავსხალით ეგ არის, ვიო, სხვა არაფერი ამას არ უშველს. უშინ დილით მთელი დღე აქ ვიყავით, ტრაქტორს ვამუშავებდით, კულტივაციები გავაკეთეთ. მიწის გარდა, სტოლბისა და მართულის გარდა არაფერი არ არის დარჩენილი. ყველაფერი არის მიწასთან გასწორებული. ისეთი სიტყვა მოდიოდა აქ ვიყავ იმ პერიოდში, ნახევ 40 წუთი, კუწამდა ბალახსაც კი და მიქონდა ჰაერში, ქარს. ეგეთი რამე მე არ მინახია 50 წლის ხვდები რაც. ძვირიჯდება ამისი მოვლა. თესლია, ეს ჰიბრიდი ძვირია, ტრაქტორი, ტექნიკა, ყველაფერი ძვირია. რას აპირებთ ახლა? არ ვიცი. არ ვიცი რას ვაპირებ. მართლა არ ვიცი. 2 წლის გვალვების შემდეგ როგორც არისო ბუნებამ გამოიღო მოწყალება, მაგრამ სამაგეროთ ისევ წაგვართვა. აი ეს ძალიან დიდი სიტყვა იყო. გუშინ 6-ის ნახევარზე დაიწყო საღამოთი, 28 მაისის 6-ის ნახევარზე და აი ესეთი დიდი, აი ახლაც კი 12 საათია, დღის 12 საათი და აი ესეთი სიტყვა არის აი მთელ მინდორში. 2 წელი გვალვამ გაგვანადგურა, წელს კიდე ამ სიტყვამ და სტიქიამ. მოსავალს ველოდებოდით უკვე 10-15-20 დღეში მაქსიმუმ, 12-12 ივნისს უნდა დაწყებულიყო ქერის აღება, მაგრამ გუშინ 28 მაისს მოსულმა უბედურმა სიტყვამ და სტიქიამ გაგვანადგურა მთლიანად 100%-იანი განადგურება არის, არაფერი არ არის გადარჩენილი. ძალიან ავთხოვთ, რომ მიაქციონ ყურადღება სიტყვის საწინააღმდეგო სამსახურს. აგი აქ გვერდზე დგა 1 კილომეტრში არც კი არის სიტყვის საწინააღმდეგო დანადგარი, მაგრამ არ იმუშავო იმის გამო, რომ აქ გადესო თვითფრინავების ხაზიო თუ რაღაცა და მიზეზი არ ვიცით, მაგრამ შეეძლო რომ დაშლილიყო მთლიანად ღრუბელი და არაფერი სტიქიას ჩვენთვის ზარალი არ მოეყენებინა. გააფუჭე, ეგე 10000 ძირი ბადრიჯანი მქონდა, აი თუ თქვენ თვითონაც უყურებთ, თუ აქედან რამე გამოვა. აბსოლუტურად არაფერი. სუ ყველაფერი გვა კრედიტით გაკეთებული. ხვალე ხვალზევით რომ მოვიდნენ ჩვენ რა აი რა პასუხი უნდა გავცეთ იმ ბანკებს.